ინფიცირების მაღალი მაჩვენებლის მიუხედავად, ქალაქის თითქმის ყველა რესტორანი ყოველდღიურად სტუმრებით სავსეა. მიუხედავად იმისა, რომ კვების ობიექტები შეზღუდული დროით საღამოს 11 საათამდე მუშაობენ, ხალხის რაოდენობა დადგენილ ნორმებს მუდმივად აჭარბებს. ფაქტებზე კი არავინ რეაგირებს. შრომის ინსპექცია არც ზედამხედველობის სამუშაოებს ატარებს და არც მეპატრონეებს აჯარიმებს. აჭარის ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით მონიტორინგის გამკაცრება აუცილებელია. Албат дадгеба сакитхи мсгавси контролис администрирება და დგას უკვე რა თქმა უნდა უფრო მკაცრი გახდეს პერიოდულად ეს ასე ცხდება შეხსენება მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვიძახით არ არის მხოლოდ ეს სახელმწიფოს ვალდებულება თუ კი არ გახდა თითოეული მოქალაქის შეგნების დონემდე დასული ჩვენ ამ პანდემიას ვერაძროს ვერ დავასრულებთ